რაზე გადაჭერა? ჩემი საკუთარი თვალებით დავინახე ზოპო როგორ გამო. მილიციამ გაგვაჭერა. იყავი, კოლხოზნიკით რო იყავი? ხო. ხო, გაგვაჭერა მილიცია მაგას ხო? ხო, ხო. მე დაველაპარაკე ეგეთი თუ რა კეთილი და ამან გაგვიშვა და უთხარე ჩამობრუნდებით მეთქი ლეჩურისკენ და იქ ვიქნებ იქ ეიფათ მეთქი და იქ ამოდი მეთქი დაახლოებით ამ საათებში. ეხლა იქ არის შეკრება ეგეთი როგორი ხალხი ის ვისაც მოყავს ქალები ვისაც ყავს ყველა იქ მოყავს რა. აი ეს შავ ქალები. გულკეთილი ხალხი. გულკეთილი გოგოები. ჩვენც ეხლა ჩავერეთ, ვართ ორი ბიჭი და სამი გოგო. ეხლა ამ გაეშნიკმა რა იფიქრა? აჰა, მე მესამე ვარ, მე დამპატიჟესო. არა და ლენა არის. მე ერთი ვიყავით კაცო რას ამბობ. მე ნანა ისა ლენა კიდე ხო, არა, ბევრი ხო. ხო, რა ვიცი. ლენა, ნინო, ნანა. ნანა და მგონი ელიაც იყო. და ის იყო, რა ქვია, ნათიას დედა. ნათია. დე მამიდა გოგო ისა ჭერემელებისა ვარდოს გოგო. ნო, ისა მანანა. ვართ რა. მანანა. მანანა გოგოები ყავს, ლენა იქ არის. ჩისტეს უყვარდა მას. ეხლა ამან ნახე სიტუაციას, აჰა, ეს უთხრა მამაშა არისო ფიქრობს. ხო და ურმა არა ჩვენ მართლა არ ვარ წასული ორი კაცი და ეს ნუ გავიარეთ რა თუშეთში ვიყავით ჩამოვედით. ხო და ეგ კიდე მთელი აუზავრი ხახანახი მიდის კაცო ერთი 100 მეტრაში. ლენა ეკითხება ცხონებული რომ რა აცინებთო ვინ არიანო? ეს მილიცია, ეგენი დელეგატები არიან. დეპუტატებიო, დეპუტატებიო, აი ეხლა მაგას მაგას დეპუტატი მე ვარ თუ ვარ ლენა ეს. ორი მოწვევისა ვარ. არა ერთი, ეგენი ვინ არიან? კაცი ეგრე უბრალოდ ვა. ეგ მაგარ ბოჭკო არ გაჩიტულია ეს კაცი ფიქრობს კაცი. მე უცებ ვიყიდე ახლა მოხვე გამოდი ბიჭო მე უფრო რა სიტუაცია რა შენ რო გონია. საძმოა. დღეს გავაგებინე რა. ლენა ეგ მაგარი დელეგატი. მამაშა რა თავის ქვაში. მაგრამ საბჭოს დეპუტატი ვარო.